საომარი მოქმედებები მაღალი დონის ვიზიტების ფონზე. ჩვენ გვქონდროთ თქვენ, რათა გადაგიხადოთ მადლობა იმისთვის, რომ იბრძვით თავისუფლებისთვის. ვითარება უკრაინაში და მორიგი ბრალდებები საქართველოს მისამართით უკრაინის დაზვერვის სამსახურიდან. დავითარი არგუმენტი არ დააჩნიათ, რასაკვირველია, რომ ეს არის აბსოლუტურად მიუღებელი და ეს ნიშნავს იმას, რომ კვლავ კიდევ ერთხელ შეიძლება აღმოჩნდეს უხერხულ მდგომარეობაში. ასეთი ბევრი რაოდენობის გველები სკოლის ტერიტორიაზე და დისტანციური სწავლება საფრთხის გამო. ამოდიოდნენ კლასებში, თვითონ ეზოშიც დიდი რაოდენობა ამოვიდა. უნდა ვნახოთ რა ეფექტი ექნება ამ სადინსპექციო სამუშაოებს. ინოცმინდის სოფელ სამებაში ვითარება სპეციალური ჯგუფების სწავლობა. გამოვიღეთ, რა თქმა უნდა, კინდერს აღარ ყიდულობ. ბავშვების ერთ-ერთ ყველაზე საყვარელ ტკბილეულში შესაძლოა საშიში ნივთიერება სალმონელა აღმოჩნდეს. სახელმწიფოებელია მაღალი ცხელება, ნაწლავთა გახშირებული მოქმედება და ღებინება. კინდერის იმპორტირებულ პარტიებში საეჭვო შემთხვევები ვლინდება. ჩვენ მყისიერად გავაკეთეთ რეაგირება და არაგეგმური ინსპექტირება ახლაც მიმდინარეობს. მოგესალმებით, ეთერშია კურიერი 9 საათზე. დღის ყველაზე მნიშვნელოვან სიახლეებს კურიერის გუნდთან ერთად წარმოგიდგენთ ბექა პატურაშვილი. 60 დღეზე მეტი ხნის განმავლობაში მიწისქვეშა სამალავებში ყოფნის შემდეგ მარიუპოლს მშვიდობიანი მოქალაქეების ნაწილი ტოვებს წითელი ჯვრისა და გაეროს ჩართულობით. ბლოკადაში მოქცეული ქალაქიდან დაახლოებით 100 ადამიანი გამოყავთ, მათ შორის არიან ბავშვები. ეს ბოლო რამდენიმე კვირის განმავლობაში პირველი შემთხვევაა, როდესაც მწვანე დერეფნის გახსნა მოხერხდა. სხვა მხრივ, მარიუპოლში მდგომარეობა კვლავ რჩება უცვლელი და ის არის ძალიან მძიმე. პარალელურად რუსეთი განაგრძობს შეტევებს სამხრეთ და აღმოსავლეთ ნაწილებში მდებარე ქალაქებსა და რეგიონებში. არსებობს მოლოდინი, რომ ეს იერიშები მომდევნო დღეებში უფრო ინტენსიური გახდება, რადგან 9 მაისი ახლოვდება. ფრონტის ხაზზე გარკვეულ წარმატებებს აღწევენ უკრაინის შეიარაღებული ძალებიც. დღეს ერთ-ერთი წარმატებული დარტყმის დროს იზიუმში რუსეთის გენშტაბის უფროსის ვალერი გერესიმოვის დაჭრის შესახებაც გავრცელდა ინფორმაცია. კურიერი უწყვეტად განაგზობს უკრაინაში მოვლენების ადგილზე გაშუქებას. ამჯერად ლიკა ალელიშვილი და ლევან მელიქიძე ჩავიდნენ კიევში და ახლა სწორედ ლიკა მოგვაწვდის ბოლო ცნობებს კიევიდან. ლიკა, გისმენთ. დიახ, ბექა, დავიწყებ მარიუპოლით, საიდანაც ძალიან მნიშვნელოვანი ინფორმაცია გავრცელდა, რადგან თითქმის ორი თვის განმავლობაში უკრაინელები ცდილობენ, რომ აზოვსტალის ქარხნიდან გამოიყვანონ მშვიდობიანი მოქალაქეები და დღეს მოხერხდა 100-მდე მოქალაქის მშვიდობიანი მოქალაქის გამოყვანა მარიუპოლის აზოვსტალის ქარხნიდან. ამის შესახებ ინფორმაცია დაადასტურა უკრაინის პრეზიდენტმა ვოლოდიმირ ზელენსკიმაც, რომელმაც განაცხადა, რომ გაეროსა და წითელი ჯვრის დახმარებით მოხერხდა 100-მდე ადამიანის, მათ შორის ბავშვებისა და ქალების გამოყვანა აზოვსტალის ქარხნიდან და ისინი ამ დროისთვის მიემართებიან უსაფრთხო ტერიტორიისკენ, კერძოდ კი ზაპოროჟიესკენ და უკრაინის პრეზიდენტი აცხადებს, რომ ხვალ უკვე ის შეხვდება ზაპოროჟიეში მარიუპოლიდან გამოყვანილ მშვიდობიან მოქალაქეებს. თუმცა მარიუპოლში ამ დრომდე რჩებიან ის მშვიდობიანი მოქალაქეები, რომლებიც იმყოფებიან ამ დრომდე აზოვსტალის ქარხნის თავშესაფარში და ისინი ელოდებიან ევაკუაციის შემდეგ პერიოდს, როდესაც ისინი მოახერხებენ, რომ ფრონტის წინახაზი დატოვონ და გამომართონ უკვე იმ ტერიტორიისკენ, სადაც სამშვიდობოს მოახერხებენ გამოსვლას. დაახლოებით 100 ადამიანია ევაკუირებული. ოპერაცია გრძელდება. ეს ვოლოდიმირ ზელენსკის გაეროს გენერალური მდივნის და წითელი ჯვრის საერთაშორისო კომიტეტის ჩართულობის შედეგად განხორციელდა, რისთვისაც ჩვენ მადლობლები ვართ. ინფორმაციას უფრო დეტალურად მოგვიანებით მოგაწვდით. ჩვენი მარიუპოლელები 60 დღეზე მეტი ნანგრევების ქვეშ, წყლისა და საკვების გარეშე იყვნენ. ამ ყველაფრის მიუხედავად ძალიან რთული ვითარება, უმძიმესი ვითარება შეიძლება ითქვას, რომ რჩება მარიუპოლში, სადაც მიმდინარეობს ოკუპანტების მხრიდან როგორც საავიაციო, სარაკეტო, ასევე საარტილერიო და პირდაპირი კონტაქტური თავდასხმები მარიუპოლის მიმართულებით. აზოვსტალის ქარხანა შეიძლება ითქვას, რომ არის ერთადერთი ტერიტორია, რომელსაც ამ დროისთვის უკრაინა აკონტროლებს მარიუპოლის ტერიტორიაზე. ამასთან ერთად რთული ვითარება რჩება ისევ ქალაქ ხარკოვში, სადაც თითქმის ყოველდღიურად ომის დაწყება
დასაწყებიდან, მას შემდეგ რაც რუსეთი შეიჭრა უკრაინის ტერიტორიაზე, ხორციელდება საჰაერო და სარაკეტო იერიშები და თავდასხმები ხარკოვის მიმართულებით ოკუპანტების მხრიდან, ასევე რთული ვითარება რჩება ქალაქ იზიუმში, თუმცა დღეს აღსანიშნავია ის ფაქტი, რომ ქალაქ იზიუმთან, როგორც უკრაინული მედია აღწერს ინფორმაციას, დაიჭრა რუსეთის გენერალური შტაბის უფროსი ვალერი გერასიმოვს. უკრაინული მედიის ინფორმაციით ჭრილობა მიიღებული აქვს მუხლის არეში და მის სიცოცხლეს საფრთხე არ ემუქრება, თუმცა ამ პერიოდის განმავლობაში ამ შეტაკების დროს 20-მდე სამხედრო არის დაჭრილი, ასევე უკრაინული მედიის ინფორმაციით. რაც შეეხება უკრაინის სხვა ტერიტორიაზე არსებულ ვითარებას, ამ დროისთვის უთავად უკრაინის დედაქალაქში არის სიმშვიდე, თუმცა რთული ვითარება რჩება როგორც დონეცკისა და ლუგანსკის რეგიონებში, ასევე დონბასშიც. Luganskis olkshi mteri Ierishs artsqvets. Territorias utaven rogorc artilleriit, iseve tsotskhali zalit. Ert-ert pozitsiaze okupantebs tsinaagdegobas Sarmatis batalioni uzevs. Დღეს ოკუპანტების ტანკი გავანადგურეთ. Მას რამდენიმე საათის განმავლობაში ველოდებოდით. Საბოლოოდ სამიზნე რამდენიმე ორკთან ერთად ავაფეთქეთ. Აფეთქეს რუსეთის სამეთაურო შტაბიც ქალაქ იზიუმთან. უკრაინელი სამხედროების საარტილერიო იერიშის შედეგად დაიღუპა 20 ოფიცერი. დაიჭრა რუსეთის ფედერაციის გენშტაბის უფროსი ვალერი გერასიმოვი. Ucrainis genștabis informații ღამის განმავლობაში მოგერიებულია მოწინააღმდეგის 9 თავდასხმა. Განადგურებულია ოკუპანტების 8 ტანკი, 1 საარტილერიო სისტემა, 24 ერთეული ჯავშანტექნიკა, 1 სპეცმანქანა და საწვავი სავსი. Საჰაერო თავდაცვის ძალებმა 7 უპილოტო საფრენი აპარატი და 2 მოიერიშე Su-25 გაანადგურეს. Არსებობს საშიშროება, რომ მტერმა ბელორუსის რესპუბლიკის ტერიტორიიდან განახორციელოს სარაკეტო დარტყმები სამხედრო და სამოქალაქო ინფრასტრუქტურაზე მთელს უკრაინაში. Სლობოჟანსკის მიმართულებით მტრის ჯგუფი აგრძელებს ხარკოვზე საჰაერო დარტყმებს. ოკუპანტები აწარმოებენ შეტევით ოპერაციებს იზუმ ბარვინკოვეს და იზუმ სლოვიანსკის მიმართულებით. მოწინააღმდეგის დამტყმელი ჯგუფი ძლიერდება დონეცკის და ლუგანსკის გარკვეულ რაიონებში 300-მდე ერთეული სამხედრო ტექნიკა გადაიტანეს. ტერმა განალაგა 2 საზენიტო სარაკეტო კომპლექსი, ბუკ-M2 და ტორ-M. დონეცკის ოლქთან დაკავშირებულ მძიმე სტატისტიკას აქვეყნებს გენერალური პროკურატურა. რუსი ოკუპანტების შეჭრის დღიდან დაღუპულია 286 მშვიდობიანი მოქალაქე, დაჭრილია 900-მდე პირი. Დროებით ოკუპირებულ რეგიონებში გრძელდება ეგრეთ წოდებული ნადირობა თანამდებობის პირებზე. ხერსონის ოლქში ოკუპანტებმა ნოვოკახოვკას ქალაქის საკრებულოს თავმჯდომარე იგორ პროტოკოვილო გაიტაცეს. Ძიმე მდგომარეობა აკლავ მარიუპოლში. Აზოვის ბატალიონის მეომრები არცელებენ ვიდეო მასალას, თუ რა პირობებში არიან მათი დაჭრილი მეომრები. Ერთ-ერთ მებრძოლს ბლოგერი დენის კოშელნიკი ესაუბრა, რომელმაც აზოვის ბატალიონის მეომარმა ალექსეი არესტოვიჩის მიმართ თანამებრძოლების პოზიციის გაშხერება სთხოვა. უკრაინის პრეზიდენტის ოფისის წარმომადგენელს მარიუპოლის მეტალურგიულ ქარხანაში ჩარჩენილი მეომრები ემუქრებიან. Აზოვის მებრძოლები გაოცებული არიან იმ დამოკიდებულებებით, რომელსაც ბიჭების მიმართ მთავრობის გარკვეული წევრები ავლენენ. ერთ-ერთმა მეომარმა მთხოვა არესტოვიჩისთვის მეთქვა, რომ თუ ბატალიონის ბიჭები გადარჩებიან და მას შეხვდებიან, ცხვირპირს გაუერთიანებენ იმ არაადეკვატური ბოძვის გამო, რომელიც მისი ტკბილი ბაგეებიდან იფრქვევა. არ შემეძლო ეს არ მეთქვა, რადგან ამაზე ლაპარაკი მთხოვეს იმ ადამიანებმა, რომლებიც დაჭრილებიც კი არნებდებიან და რუსი ის მოსაკლავად სიცოცხლის უკანასკნელ წვეთამდე იბრძვიან. Ბრძოლას ნაწილობრივ მოჰყვა შედეგი ხარკოვის ოლქში. უკრაინის შეიარაღებულმა ძალებმა რამდენიმე გათავისუფლებულ სოფელში ჰუმანიტარული დახმარება ჩაიტანეს იმ ადამიანებისთვის, რომლებიც თითქმის 2 თვის განმავლობაში ოკუპანტების ტყვეობაში იმყოფებოდნენ. მათი ნაწილი ამ დრომდე პანიკაშია და თავშესაფრებს არტოვებს. სოფელში არც წყალი, არც გაზი და არც ელექტროენერგია, არ გვქონდა პროდუქტები. ერთმანეთს უკანასკნელ ლუკმებს უზიარებდით, წარმოდგენა არ მაქვს როგორ გადავრჩით. ხარკოვის დანარჩენ ნაწილში, ისევე როგორც ადმინისტრაციულ ცენტრში, სიტუაცია უკიდურესად დაძაბულია. მოსახლეობას მოუწოდებენ არ დატოვონ თავშესაფრები, რადგან მტრის საჰაერო შეტევა ნებისმიერ წუთს არის მოსალოდნელი.
Washingtonidan Kievში კიდევ ერთი დელეგაცია ჩავიდა ამერიკის აღმასრულებელი ხელისუფლების პირველი პირების შემდეგ უკრაინის დედაქალაქს ამჯერად ამერიკელი კანონმდებლები სტუმრობდნენ. წარმომადგენლობითი პალატის სპიკერი ნენსი პელოსი კოლეგა კონგრესმენებთან ერთად პრეზიდენტ ზელენსკის შეხვდა და კიდევ ერთხელ დაუდასტურა რომ ამერიკა უკრაინას არა მარტო სიტყვით არამედ საქმითაც გვერდით უდგას. Savaraudat umoqles droshi damtkitsdeba kongressis mier morigi 33 miliardi dollaris odenobis dakhmarebis paketi romelits samkhedro da humanitaruli miznebistvis daikharjeba. Bolo erti kviris ganmavlobashi Ukrainis dedakhalakshi Amerikidan meore umaghlesi rangis delegatsia chavida. Antony Blinkenisa da Lloyd Austinis shemdeg Kievshi Amerikis tsarmomadgelobiti palatis spikeri Nancy Pelosi chavida da Ukrainis mkhardajera piradat prezident Volodymyr Zelenskis daudastura. Chven stumrobt tken, rata gadagikhadot madloba imistvis rom ibrdzvit tavisuklebistvis. Ez brzola qvelasvisa. Chveni valdebuleba gvertchi vidget sanam ez brzola ar damtavdeba. Წარმომადგენლობითი პალატის სპიკერ ნენსი პელოსისთან ერთად კიევში იმყოფებოდნენ სხვა კონგრესმენებიც, მათ შორის საგარეო ურთიერთობათა კომიტეტის თავმჯდომარე გრეგორი მიქსი, ასევე დაზვერვის კომიტეტის ხელმძღვანელი ადამ შიფი, ბარბრა ლი, ჯეისონ კროუ. კონგრესის წევრებმა ყურადღება იმ საჭიროებებზე გაამახვილეს, რაც მათი აზრით ახლა უკრაინისთვის ყველაზე მნიშვნელოვანია. Დღეს კონგრესის დელეგაცია აქ არის, რათა მკაფიო გზავნილი გავუგზავნოთ მსოფლიოს. ამერიკა უკრაინის გვერდით დგას და იდგება მის გამარჯვებამდე. Ჰქონდა პატივი შეხვედროდით უკრაინის პრეზიდენტს. ჩვენი საუბარი შეეხო სხვადასხვა საკითხებს, მათ შორის ჰუმანიტარულ და ფინანსურ დახმარებას, ისევე როგორც სამომავლოდ ქვეყნის აღდგენის საკითხს. Ჰქონდა 3 საათიანი შეხვედრა პრეზიდენტ ზელენსკისთან და მის გუნდთან, განვიხილეთ სანქციები და ამ სანქციების გაძლიერების გზები, ასევე განვიხილეთ იარაღის მიწოდების საკითხი. Როგორ გავზარდოთ მარაგი, ვისაუბრეთ ეკონომიკურ, ჰუმანიტარულ დახმარებაზე. Ეს არის თავისუფლების ბრძოლა ტირანიის წინააღმდეგ და ამ ბრძოლაში უკრაინა წინა ხაზია. თავისუფლების მოყვარე სამყარო დაინტერესებულია უკრაინის გამარჯვებით. Mi აქმოვედი როგორც დაზვერვის კომიტეტისა და შეიარაღებული ძალების წევრი, რომელიც ფოკუსირებულია სამ მიმართულებაზე: იარაღი და კიდევ ერთხელ იარაღი. Ჩვენ უნდა დავრწმუნდეთ, რომ უკრაინელებს აქვთვის, რაც მათ გამარჯვებისთვის ჭირდებათ. Პრეზიდენტმა ბაიდენმა გააკეთა ისტორიული შეთავაზება, რაც უკრაინისთვის ფინანსურ დახმარებას გულისხმობს. Ჩვენ არ ვართ დაინტერესებული სტაგნაციით. Ჩვენ არ ვართ დაინტერესებული სტატუს კვოს დაბრუნებით. Შეერთებული შტატები აქ არის გამარჯვებისთვის. Ჩვენ ვიდგებით უკრაინის გვერდით. Გამარჯვებამდე. საერთაშორისო საზოგადოების გვერდით დგომის გარეშე წარმატების მიღწევა რომ გაჭირდება ის კარგად ესმის უკრაინის პრეზიდენტსაც. ვოლოდიმირ ზელენსკი უკრაინის თავდაცვითი გაძლიერების კუთხით კოლეგებთან აქტიურ კომუნიკაციას განაგრძობს. ოკუპანტი ზბრაევს შე. Ოკუპანტები აგრძელებენ დამატებითი ძალების მობილიზაციას ჩვენი სამხედროების წინააღმდეგ ქვეყნის აღმოსავლეთში ახალი თავდასხმებისთვის. Მათ გააძლიერეს შეიარაღება ხარკოვის ოლქში და ცდილობენ ზეწოლის გაზრდას დონბასზე. Ამ უაზრო ბრძოლაში მათ უკვე 23000-ზე მეტი ჯარისკაცი დაკარგეს, თუმცა ისინი არ ჩერდებიან. Დღეს ოკუპანტებმა კიდევ ერთხელ განახორციელეს სარაკეტო დაბომბვები დნეპროპეტროვსკის ოლქსა და ოდესაზე. განადგურებულია ოდესის აეროპორტის ასაფრენი ბილიკი. ჩვენ რა თქმა უნდა აღვადგენთ მას, მაგრამ ოდესა არასოდეს დაივიწყებს რუსეთის ამ ქმედებებს. საერთაშორისო საზოგადოების მცდელობის მიუხედავად, რუსეთი ამ დრომდე არ წყვეტს საომარ მოქმედებებს. ამიტომ უკრაინის პარტნიორები ოკუპანტების მიერ დარღვეული მსოფლიო წესრიგის აღსადგენად და მშვიდობიანი მოსახლეობის ხოცვის შესაჩერებლად კვლავ გაერთიანების მნიშვნელობაზე საუბრობენ. Ჩვენი მიზანია მშვიდობა ხალხისთვის უკრაინაში, ჩვენთვის და ჩვენი შვილებისთვის. საუბარია არა მხოლოდ ომის არარსებობაზე, არამედ თავისუფალი ცხოვრების უსაფრთხოებაზეც. Მაგრამ სამშვიდობო წესრიგი, რომელიც გქონდა ევროპაში, პუტინის მიერ იქნა განადგურებული. რამდენადაც არ უნდა გვინდოდეს, 24 თებერვლამდე არსებულის დაბრუნება აღარ იქნება. Ჩვენ ვეღარასოდეს დავეყრდნობით პუტინის დაპირებებს. Მე ვფიქრობ, რომ მთელი კონტინენტის მომავალი ემყარება უკრაინის შესაძლებლობაზე. Შეინარჩუნოს თავისი პოლიტიკური სისტემა, ქვეყანა, გამძლეობა. Ამ თვალსაზრისით მსოფლიო სამ ნაწილის, ყველა ქვეყნის, მთელი ევროპის ბედი და მომავალი დამოკიდებულია იმაზე, თუ როგორ დასრულდება ეს ომი, სად დამთავრდება და როდის დასრულდება. Ჩვენ არ ვართ იმ მდგომარეობაში, რომ წინასწარ გამსაჯოთ ან შევაფასოთ, თუ როგორ განვითარდება მოვლენები. Ძალიან გულწრფელად გეტყვით, რომ ასევე საშიშია წინასწარ განსჯა და სპეკულირება, მაგრამ ჩვენ მაინც ვემზადებით და ვემზადებით ყველა შესაძლო გაუთვალისწინებელი გარემოებებისთვის.
Rusăti care s-a pasohat Europei cu acna bistuiz viza bizgamartive bolite acest gatse masaukmeps. Rusul imediat informatit Vladimir Putin ma uca muatze rachelik anons romlis mihaduitat Danis, Islandis, Liechtensteinis, Norvegii sa da Schweizaris mokala keps romeltat diplomati uri pasporte biact uvizot rusăci șesla șezgo debat. Rusetis mțdelobebis șesahheb, rom dațasebul economicul sancție pstavi aridos Ukrainis dazverva morig informația sarcelep sadet sakartvelots aris nahzenebi. Ziritadi națile etmoba colectivuri usaptkhobis khelshekrulobis organizatsiis tsevr kveqnebs. Kerzot saubaria rom Belarusshi, Somkhetshi, Qazakhetshi, Qirgizetshi da Tajiketshi Rusetis samkhedro danishnulobis produktsiistvis detalebis tsarmoebas gegmavs. Sakartvelos, Somkhetis da Azerbaijanis națilshi ki saubaria rusuli produktsiis reeksportis gegmas. Ეს არ არის პირველი შემთხვევა წინა ჯერზე უკრაინის დაზვერვა ირწმუნებოდა რომ საქართველოს გავლით პირიქით სანქცირებული პროდუქციის იმპორტი უნდა განხორციელებულიყო რუსეთში, თუმცა ამის ფაქტებით დასაბუთება არ მომხდარა. საინტერესოა რა რეაქცია მოყვა თბილისში ახალ ბრალდებას. შოთა ფალავანდიშვილი განაგრძობს თემაზე საუბარს პირდაპირ ეთერში. Peca, თავდაპირველად დავიწყოთ უკრაინის დაზვერვის მთავარი სამმართველოს მიერ გავრცელებული ინფორმაციით, რომელიც მორიგ ჯერზე ბრალდებებს შეიცავდა საქართველოსა და საქართველოს მეზობელი ქვეყნების. მისამართით უკრაინული დაზვერვა ამტკიცებს, რომ სანქცირებული პროდუქციის რეექსპორტი უნდა მოხდეს ქართული, აზერბაიჯანული და სომხური მარკით, რითაც რუსულ კომპანიებს ექნებათ ეკონომიკურად გადარჩენის საშუალება, თუმცა უკრაინული დაზვერვის სოციალურ ქსელში გამოქვეყნებული ინფორმაციაში არაფერია ამ ფაქტების კონკრეტულად დამადასტურებელ მტკიცებულებებზე ნათქვამი. Moscovii საქართველოსთან, სომხეთთან და აზერბაიჯანთან რუსული პროდუქციის საერთაშორისო ბაზრების მიმართულებით რეექსპორტის თაობაზე მოლაპარაკებებს აწარმოებს. Ექსპორტზე მესამე ქვეყნებში პროდუქციის გატანა იგეგმება ქართული, სომხური და აზერბაიჯანული პროდუქციის საფარქვეში. Სწორედ ამიტომ ამ ქვეყნებში უკვე 200-ზე მეტი ახალი კომპანიაა დაფუძნებული. Morig Braldebas, bunebrivia, kamohmaureba mohwa, kartul politikur spektrshi, martveli partiis tsarmomadgenlebi ambobben, rom Ukrainis mkhridan mzgavsi braldebebis tsikli aris samgebiani da damazianebeli, mkholod omshi chartuli kveqnistvis da es qvelaperi tamashobs am qvelaperi es qvelaperi artamashobs Ukrainis interesebis sasargeblot, martvel gunchi atskhadeben imas rom nebismieri sabajo twirti, romelits sakartvelos gavlit tardeba, kontroldeba da amasan dakavshirebit zusti da detaluri informația act, ce înseamnă că șorii sunt parteneri. Pirul Jerzega, că te bule gansha de obis, șemdeg, isini armocin, uher hundgomare obașim, mitom rom, vera put vera axnezda, verda asabute, subralute, samo că ne bule braldeba, aset ponzerom, helmeuret, igive principit, igive stilci, kette bagansha de obis, braldeba, da, aravitari amis, aset cu atama sabute beli, argumenti argaci, trasa cu rulierom, esaris absolut, miuhe beli, da, es nișna v simasro, clauki de vertel, ce idile va armocin, uher hundgomare obașim. Șota Palavandishvili saubrovda pirdapir eterši. Mihail Saakashvilis ojakhis ultimatumi samkurnalot sva kveqanaši gadaqvanastan dakavširebit khval saqamos 6 saatze amoitsureba. Daukmaqopilobobis shemtkhovaši ki saprotesto aktsiebia daanonsebuli. Paralelurat kveqnis mesame prezidentis sakmebis sasamartlo ganxilva gzeldeba khval 7 noyembris da telekompaniya imetshi shechri sakmeze morigi protsesi unda gaimartos. Jamrtelobis mdgomareobis mizezit Saakashvili protses didi albatobit ar daestreba, tumsa tsaikitkhaven mis tserilobit mimart. Ne gonia rom khvali savarodo dasrebas ver muakherkhebs. Mikhail Saakashvilis tsinaagmdeg 7 noyembris sakmis ganxelva khval braldebulis gareshe gagrdzeldeba. Eksprezidenti sasamartloshi misvlas janmrtelobis mdgomareobis motivit arapirebs. Misi advokatebi ki ramdenime shuamdgomobas amzadeben. Shinarsze araphers amboben, tumtsa shesadzloa ert-erti shuamdgomoba eksprezidentis mdgomareobas ekhebodes, razets advokatebi pasukhisgveblobas penitentsiur samsakhurs akisreben. Pasukhisgveblobas sruad akisria ხელისუფლებას, თუ საჭირო იქნება დია, ხაუცილად უნდა იქნეს მიხეილ სააკაშვილი გადაყვანილი. საზღვარგარეთ იმისთვის, რომ მას ადეკვატური მკურნალობა გაეწიოს. მიხეილ სააკაშვილის მიმართ წაყენებული ბრალდება არის წმინდა წყლის პოლიტიკური ბრალდება და არავითარი კავშირი რეალობასთან არ აქვს. საქმეში არ არის არცერთი მტკიცებულება, რომელიც მიხეილ სააკაშვილის ბრალდებას დაადასტურებდა და ობიექტური სასამართლოს პირობებში ბუნებრივია მოველოდებოდით გამამართლებელ განაჩენს.
Sua Molodini a xbral de pis mhares romelic Mihail Saakashvili 7 noiembrie acții zdarbevis, da teleimeci șeceri sakmeze, tainam de vobrivi, upleba mosilebis gadamete basetaoba, kanhelobis paralelura de ex-prezidenti kvernis datoebas, da sazgorgaret mkurnaloba sitkhovs, tumca martva gunchi darcmunebulebi arian rom, kartul tsikheshi mas satanado samedicino dakhmareba utardeba, da Mihail Saakashvili pasukhisgeblobisgan tavis aridebas stilobs. Ეს არ არის ციხე, სადაც მორგში ჩაყავდათ პატიმრები და მკვდრებთან აბავდნენ ციხეში. Ეს დრო არ დაბრუნდება და მოსნო შეეგუო სააკაშვილი. Ეს ის საქმეა, როცა თბილისის ცენტრში ადამიანებს არბევდნენ და ხოცავენ და ბატონ სააკაშვილს ეძინა. Ან თქვა ეს. Არადა გამოძიებას აქ ამოღებული მონაცემი, სადაც მას ასობით ზარი აქვს გაკეთებული მთელი ღამის მანძილზე. Схдомазе армива, თუმცა სავარაუდოდ განცხადებას წერილობით გაავრცელებს მიხეილ სააკაშვილი, რომლის ოჯახის ულტიმატუმის ვადახვალ 6 საათზე სრულდება. Საზღვარგარეთ სამკურნალოდ გადაყვანაზე უარის შემთხვევაში ექს-პრეზიდენტის ოჯახის წევრები საპროტესტო აქციებს აანონსებენ. Ხელისუფლებისთვის მიცემული ულტიმატუმის ვადის ამოწურვისთანავე კი სამომავლო გეგმებს ბრიფინგზე გაასაჯაროვებენ. Ჩვენ დავაკეთებთ მაქსიმუმს. Chemismis, ჯანმრთელობაზეა საუბარი. Რა თქმა უნდა, გვაქვს მნიშვნელოვანი ნაწილი ხარბაჭერი, სადაც დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან ადამიანი მინდა გულთან ნიშას ყოველ შემთხვევაში დროებით მაინც ეს სამკურნალოდ გადაყვანა. Ფაქტია, პრეზიდენტ სააკაშვილის ჯანმრთელობაზე სასულის ემუქრება საფრთხე, ამას პოლიტიკური პარტიები და არასამთავრობო ორგანიზაციები კი არ საუბრობენ, ამას საუბრობენ პროფესიონალი ექიმები. Ნაცნობი მოძრაობა ცხადია, ყველა აქციას ღონისძიებას, რომელიც მიმართული იქნება პრეზიდენტ სააკაშვილის ჯანმრთელობის და სიცოცხლის უსაფრთხოებასთან დაკავშირებით, ან იმ მოთხოვნებთან, რომელიც არის აბსოლუტურად ლეგიტიმური და უკავშირდება პრეზიდენტ სააკაშვილის გაყვანას მესამე ქვეყანაში, დაუჭერს მხარს. აქციებსა და ხელისუფლებისთვის ულტიმატუმებს უპერსპექტივოდ მიიჩნევენ მართველ გუნჩი. სააკაშვილის ახლობლებს კი ურჩევენ ულტიმატუმი ბრალდებულისკენ მიმართონ. Როდესაც გულშემატკივრები ბატონი სააკაშვილისა მოგვიწოდებენ, რაღაც ულტიმატუმებს ასახელებენ და რაღაცა უცნაურ მოთხოვნებს აყენებენ, რომელიც ერთმანეთთან კავშირში შეიძლება ძალიან ნაკლებად იყოს, ასე დროს მთავარი ალბათ ultimatumi unda dason mat chori tsilis migebastan dakavshirebit svagvarat es tsarmoudgenelia rodesat sazogadoeba tundats amastan dakavshirebit kitkhobs dasvams da ver miigebs pasukhs ro rodesat tsilis migeba arxteba tsila unda miigos tu shetsqalebazo unda vilaparakot aset dros bunebrevia sazogadoebis mkhridan aset aktsiebs da aset aktiobebs ver ekneba mkhardachera 7 ნოემბრის საქმეზე მიხეილ სააკაშვილის სასამართლო პროცესი ხვალ 11 საათზეა ჩანიშნული. ექს-პრეზიდენტი, რომელიც საქართველოში გასული წლის 29 სექტემბერს დაბრუნდა, კიდევ რამდენიმე სისხლის სამართლის საქმეზე ბრალდებული და მსჯავრდებულია. Მათ შორის მის მიმართ უკვე დადგა ორი გამამტყუნებელი განაჩენი. კორონავირუსი მსოფლიოში, მათ შორის საქართველოშიც, კვლავ გამოწვევად რჩება. ვრცელდება ახალი შტამები. BA4 და BA5. Ეს არის ომიკრონის შტამის ახალი ვარიანტები, რომლებიც უფრო მეტად გადამდებია და სწრაფად ვრცელდება. Სად არის გავრცელების ზონები და ფიქსირდება თუ არა უკვე პირველი შემთხვევები საქართველოში? ელიტა ანდღულაძე გვეტყვის მეტ დეტალს პირდაპირ ეთერში. ელიტა, გისმით. Ახალი შტამის გავრცელება ახალ ეპიდემიოლოგიურ რისკებს უკავშირდება. თუ კი ისე მოხდა, რომ BA4 და BA5 მსოფლიოში მასშტაბურად საზოგადოებაში გავრცელდა, ასეთ შემთხვევაში რეინფიცირების ფაქტებიც გაიზრდება. ასეთია განმარტებები სპეციალისტების მხრიდან, თუმცა ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაცია თითოეულ შემთხვევას აკურდება და თუ კი ეს გლობალურ სახეს მიიღებს, ამ შემთხვევაში ხმამაღალი განმარტებები გაკეთება მათი მხრიდან. რაც შეეხება საქართველოს, ამ ეტაპზე ლუგარის ლაბორატორია ყველა საეჭო შემთხვევას იკვლევს, მათ შორის საფრთხეებსაც განსაზღვრავს, თუმცა ჯერჯერობით ომიკრონის ქვე ვარიანტები აღმოჩენილი არ არის. კორონავირუსის ომიკრონის ვარიანტის რამდენიმე ახალი ქვე ვარიანტი გამოჩნდა. ეპიდემიოლოგიური ცვლილებების კუთხით ახალმა ვარიანტებმა კითხვის ნიშნები ისევ გააჩინა. მსოფლიო შესაძლოა ისევ ახალი გამოწვევის წინაშე დადგეს. მეცნიერების პროგნოზი გამართლდა. ომიკრონის კიდევ ორი ქვე ტიპი BA4 და BA5 მსოფლიოს 5 ქვეყანაშია გავრცელებული, მათ შორის იტალია და დიდი ბრიტანეთია. საწყისი წერტილი კი ისევ სამხრეთ აფრიკაა. ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციამ ომიკრონის ახალ ვარიანტებს შეშფოთების კვალიფიკაცია უკვე მიანიჭა. პანდემიის დასრულებასა და რისკების შემცირებაზე ექიმებს მიაჩნიათ, რომ ჯერ საუბარი ნაადრევია. ომიკრონის ქვე ვარიანტები უკვე თავისთავად ხდებიან შემთხვევების მატების განმაპირობებელი. ეს ყველაზე ნათელი მაგალითია სამხრეთ აფრიკის რესპუბლიკა, სადაც აპრილის ბოლოდან დაწყებული
Omicronis მეოთხე და მეხუთე ვარიანტმა შემთხვევების მკვეთრიმატება გამოიწვია. Სამხრეთ აფრიკა იყო ის ქვეყანა, სადაც ომიკრონი პირველად იყო აღმოჩენილი და თუ პირველი ტალღა იყო ომიკრონის პირველი ვარიანტით განპირობებული, ბოლო ტალღის უკან უკვე დგას ომიკრონის მეოთხე და მეხუთე ვარიანტი. ეს რისკები გარკვეულწილად რეალურია. Omicronis ორივე ქვე ვარიანტი მისი წინამორბედისგან გავრცელების სისწრაფით გამოირჩევა. Მძიმე კლინიკური მიმდინარეობა არ ახასიათებს, თუმცა რეინფიცირების რისკებს ზრდის. საქართველოში ამ ეტაპზე საფრთხებს ვერ ხედავენ. ეპიდემიოლოგიური სიტუაცია ბოლო ერთი თვეა სტაბილურად უკანიხევს. პანდემიის განმავლობაში პირველად საქართველოში დადებითობის მაჩვენებელი, რომელიც განსაზღვრავს ვირუსის გავრცელების მასშტაბებს, 1%-ს ჩამოცდა. Ამასთან ლუგარის ლაბორატორიაში მუდმივად მიმდინარეობს ახალი საფრთხეების შესწავლა და ჯერჯერობით ომიკრონის ახალი ვარიანტები აღმოჩენილი არ არის, თუმცა დაავადებათა კონტროლის ცენტრის ხელმძღვანელი ეპიდრისკებს ჯერ კიდევ ხედავს. ძირითადად ეს სამი სცენარი განიხილება, ანუ რომ თანდათან გვექნება პერიოდული მატება ზრდა, რომელიც არ მოითხოვს ისევ განსაკუთრებული ღონისძიებების ჩატარებას. მეორე სცენარია ძალიან ოპტიმისტური, რომ სრულად დასუსტდება, რომელსაც თქვენ და ჩვენ ვერ ვამჩნევთ და სწორდო სახით მიმდინარეობდა, და მესამე არის ეგრეთ წოდებული ცუდი სცენარი, რომ შეიძლება გაჩნდეს უფრო აგრესიული შტამი, რომელიც უფრო შეიძლება იყოს მძიმე. ჯანდაცვის ექსპერტები ამბობენ, რომ ინფიცირებულთა მატება იქნება, თუმცა უმნიშვნელო და ამას ვირუსის ახალი ტალღა არ მოხვება. მაგრამ სიფრთხილისა და ვაქცინაციის ტემპის გააქტიურების აუცილებლობაზე საუბრობენ. თუ კი იქნება ახალი შტამები, ანუ ქვეტიპები, თუ მათი მიმდინარეობა როგორ იქნება წარმოდგენილი და თუ კი მათი მიმდინარეობა იქნება იმაზე სუსტი, როგორიც იყო ახლა ამ ეტაპისთვის ომიკრონი, შესაძლებელია, რა თქმა უნდა, რომ იგი იყოს ჩვეულებრივად ისევე, როგორც არის მაგალითად სეზონური გრიპები. Მე ვფიქრობ, რომ მაინც ასე თუ ისე შესაძლებელია, რომ იყოს კიდეც ბოლო პანდემიური ზაფხული. ბოლო ერთ კვირაში ლაბორატორიულად კორონავირუსის 1007 შემთხვევაა გამოვლენილი. ამავე პერიოდში გარდაიცვალა 13 ინფიცირებული. ვაქცინირებულია მოსახლეობის 44%. საქართველოს მასშტაბით კი კლინიკებში 287 პაციენტი რჩება. თბილისში ზარალს ითვლიან, რაც ქალაქს გუშინ ძლიერი წვიმის შედეგად მიადგა. დატბორილი იყო გზები, მოედნები და საცხოვრებელი სახლების სარდაფები. განსაკუთრებით რთული იყო სიტუაცია ჩუღურეთში. საქართველოში რთული ამინდი კიდევ რამდენიმე დღის განმავლობაში შენარჩუნდება. ნალექმა შესაძლოა მდინარეებზე წყლის დონის მნიშვნელოვანი მატება, მთებში კი მეწყერული ზონების გააქტიურება გამოიწვიოს. ესეთი ნალექი ალბათ კარგახანია არ გვახსოვს ზამთარშიც არ ყოფილად. მაზნიაშვილის, ფიროსმანის, ნათობის ქუჩებსა და მიმდებარე ტერიტორიაზე გზის გაწმენდითი სამუშაოები მთელი დღის განმავლობაში მიმდინარეობდა. მოძრაობის შეფერხების გარდა გვიანღამით მოსულმა ნალექმა დააზიანა ინფრასტრუქტურაც. დაიტყორა საცხოვრებელი სახლები, დაზიანდა კარფანჯრები და საყოფაცხოვრებო ნივთები. ქარმა მოგლიჯა ხეები. ადგილობრივები ამბობენ, რომ ბოლო წლებში მათ მსგავსი სტიქია არ ახსოვთ. როგორც ყველგან ჩვენთანაც დაიტყორა ხეში ჩამოვიდა წყალი, მეტი ახლა ძალიან ბევრი დაზარალდა ნამდვილად. ქარი, სეტყვა, წვიმა, ყველაფერი ერთად იყო. მაგარი წვიმა იყო და ძალიან ჩამოდიოდა წყლები რა. კი, კი, იმიტომ რომ ვერ ასწრებდა ამ იმას, ეთყობა ეს მილები პატარა, ვიწროა თუ რა, შეიძლება გამოცვალონ თუ რაღაცა საჭიროა, რომ ცოტა გაადიდონ ეს ისინი მილები, რომ წყალი მოასწროს, წავიდეს. თუ აი როგორ გარეთ ისე წვიმდა. ძლიერი წვიმა, ქარი და სეტყვა თბილისის ზოგიერთ რაიონში რამდენიმე საათის განმავლობაში გაგრძელდა. უხი ნალექის გამო ყველაზე მეტად დაზარალდა ჩუღურეთის რაიონი. პრობლემები შეექმნათ ლამისა და ნათობის ქუჩებზე მაცხოვრებლებსაც. დაზიანებულია მანქანები და დატბორილია მაღაზიები. წვიმა იყო ისეთი, რომ გადაუკარებელი და ვერ გამოხვიდოდი. Ну, а ესეთი არაფერი მინახე. შევიდა მთლიანად ქვიშა და წყალია. მე ავდექით და გადავრეცხეთ ეს ყველაფერი. იქ მიწისქვეშა გასასვლელში ხალხი ვერ გადიოდა. წამოღებული იყო ზემოდან, თუ კი რამე იყო გარეთ. იქით მანქანა დაზიანებული. ასეთი ნალექი ჯერ მინახია, დიდი ხანია. ყველაფერი ჩამოტანილია, ახალი მოგროვებული ყველაფერი.
Adgilze mteli ghamisa da dghis ganmalobashi mushaobden mashvelebi, Chughuretis gamgeobisa da tbil servisis tsarmomadgenebi. Gatsmendilia gzebi da sardapebidan amotumbulia tsqali. Gamgeobashi amboben rom am dromde mat samsakhurshi 300-se meti shetqobineba shesuli. Specialuri komisia ki zarals itvis. Dazianebebi dziritadad aris gamoceuli dzueli infrastrukturidan dazianebuli sakhuravidan chasuli tsqali, pirl sartulze da sardapuli tipis sakhlebis datborva. Acceul ხეები, ჩამოშლილი მიწა, მინდა დავარწმუნოთ ჩვენი რაიონის მოსახლეობა, რომ გამგეობა ყურადღებით მოეკიდება მათ გასაჭირს და ჩვენი კომპეტენციისა და შესაძლებლობის ფარგლებში მაქსიმალურ დახმარებას აღმოუჩენთ. საქართველოში უამინდობა რამდენიმე დღის განმავლობაში გაგრძელდება. Სინოპტიკოსები ამბობენ, რომ უახლოეს დღეებში დედაქალაქსა და რეგიონებში ტემპერატურა მკვეთრად დაიკლებს. ნალექმა შესაძლოა მდინარეებზე წყლის დონის მნიშვნელოვანი მატება და მთებში მეწყერული ზონების გააქტიურება გამოიწვიოს. 1 მაისიდან 3 მაისამდე საქართველოს ტერიტორიის უმეტეს რაიონებში ველოდებით წვიმას ელჭექთან ერთად აღმოსავლეთ საქართველოსში ზოგან შესაძლებელია იყოს სეტყვაც. 2 მაის იქროლებს დასავლეთის მიმართულების ქარი, რომელიც აღმოსავლეთ საქართველოსში შესაძლებელია ელჭექის დროს 17-22 მეტრწამამდე გაძლიერდეს. უხვი ნალექის გამო გუშინღამით პრობლემები შეიქმნა წინამძღვრიშვილის ქუჩაზეც, გმირთა მოედანსა და ეგრეთ წოდებულ ახალგზაზე. ავტომობილები დაიტბორა მარცხენა სანაპიროზეც. Nino Tsmindis sopel samebashi specialuri jgupi chavida, romelis gvelebis simravlis mizes sheistavlis. Ak gansakutrebit saquratgebo soplis skolis territoria. Samebis skola, romelis tsvel shenobashia gantavsebuli da tbastan akhlos mdebareobs, problemis tsinashe ukve tslebia dgas. Aris rekomendatsia, rom skolis administratsiam shenobis makhloblad mdebare tsveli infrastrukturis narchenebs miaktsios quratgeba. Saptkhis gamo sastavlo protsesi 2 kvira distantsiur rezhimshi mimdinareobs. Masăti maștaburi, da, asăti bevri raudenobis, gueli mea minahil. Ninoc Mindis municipalitetis, sopel samebis, sajaro skola online saulebis rejimze, mașemde gadavida, rachenobis shida da mimdebare teritorias guelebis sheesivnen. Masaulebleb iqvebia rom kvetsanmavlebi iatakidan da kedlebidan saklaso otakhebshi shedian. Mosavleebis usaptkhoebis miznit ki stavla ukve 2 kvira distantsiur rejimshi tardeba. Წელსდი უკვე ძალიან დიდი რაოდენობა დაფიქსირდა, დიდი რაოდენობითაც ამოდიოდნენ კლასებში, თვითონ ეზოშიც დიდი რაოდენობა ამოვიდა. Უნდა ვნახოთ ხოლმე რა ეფექტი ექნება ამ სადინსპექციო სამუშაოებს და მაგის შემდეგ თუ აღარ შეიმჩნევა და იქნება ბავშვებისთვის უსაფრთხო გარემო, აღდგება პირისპირ სწავლება მერხებთან. Ადგილობრივები ყვებიან, რომ სამების სკოლა და მიმდებარე ტერიტორია ამ პრობლემის წინაშე წლებია დგას. Მათი თქმით, გველები უმეტესად წლის ამ სეზონზე ჩნდებიან. 10 წელია, რაც ეს პრობლემაა. ღამე არიან, ხშირად 12-ის მერე. იატაკში არიან ძირითადად. მართალია, ყვითელი შეფერილობის გველები არ არიან საშიშები, მაგრამ ახლა უკვე შავი გველებიც მომრავლდნენ. ისინი საშიშები არიან. შეიძლება ტბა რომ არის აქვე ახლოს, მაგის გამოც მომრავლდნენ. Am dromde ar aris dadgenili gvelebis simravlis mizezi skolashi shenobis sizvelia tu akhlo mdebare tba. Kvetsarmavlebis momravlebis zusti mizezebis dasadgenad da sadezinfektsio samushaoebis chesatareblat Inoçmindis meriis dakhmarebit sopel samebashi spetsialuri jgupi ukve chavida. Rotsa miviqet skolidan es shetqobineba, egreve moaghtinet reagireba. Nakhets shesabamisi samsakhuri. Romelis dacă mă uit la modenime sa fie obis preparate, este un cere ugro, și să vă amisat, tidi perioadă din mocces, efectul obis. Asta în Italia n-a hlosaris, tot fiton și în oba, nu ca și mă aris. Ideozele infrastructurii narcinebi, rame ce izleva gamuit, uscuți am avut gamra uleba. Ჯერჯერობით უცნობია, როდის შეძლებენ მოსწავლეები საკლასო ოთახებს დაუბრუნდნენ სკოლაში, სადაც 14 ბავშვი სწავლობს, შეწამვლის ეფექტურობასა და სპეციალისტების მიერ ჩატარებული მოკვლევითი სამუშაოების დასკვნას ელოდებიან. Ბავშვების ერთ-ერთ ყველაზე საყვარელ ტკბილეულში შესაძლოა საშიში ნივთიერება სალმონელა აღმოჩნდეს. Კინდერის იმპორტირებულ პარტიებში საეჭო შემთხვევები ვლინდება. ბაქტერია განსაკუთრებით საყურადღებოა სწორედ ბავშვებში, ის ორგანიზმის იმუნურ სისტემას აზიანებს. სურსათის ეროვნულმა სააგენტომ ევროპიდან სწრაფი განგაშის სისტემით შეტყობინება უკვე მიიღო და დაწყებულია მუშაობა ფაქტების გამოვლენასთან დაკავშირებით. გაცემულია განკარგულება იმპორტიორი კომპანიების მისამართით, რომ საეჭო პარტიების გადამოწმება და ამოღება მოხდეს.
Am avut rătcmau, dar kinder s-a găruit lupt magalitate. Problema s-a bășut cu bireulis care am mașem de cășet cu teșrat kinderi să aici o partie și să șișe niutiere bis salmonella să amocheni riscii găcinda. Informația Europei sursati sună blobis comisii strapi gangași sistemit cartel dar romlis mihe duțat Ferreros Mirz armoabulis xodas xodas sahele bis chocolatii șase tulă bacterii tabinzure bis chem xodă da stoftes. Zan să gangașu a chain twist rătcmau, dar a găruit lupt rătc se scoleva dai da. Da picrob gangi Da, suntem amoi, on radkma, on da, tavari, sarino, șoblem, on a gamut, cu atama ze proteste. Marta Facebook ze ceri, ce mi-a zis, am da, șe moi, parcolo, ste, șe sa v-am isat, on da, muhte, șe nu mi-a dat, ați reagire. Veri de bit, halba, tam etap, ze. Isat, am eu salve, bit, cu ileus, ce mi s-a mod patara, am istus, ce ce robit, ma gram, nu știu, ca si sat, arbu ce vine, chime, bine, halba, bitumete, sami informații, șemdec, tal și avic alt. Salmonella განსაკუთრებით საშიში ბავშვებშია. Ბაქტერიის ორგანიზმში მოხვედრას მაღალი ტემპერატურა და ღებინება ახასიათებს, აზიანებს იმუნურ სისტემას. Მთავარ რეკომენდაციად ჰიგიენის განსაკუთრებული დაცვა და ექიმთან დროული ვიზიტი სახელდება. Salmonella როგორც მოხსენებათ, არის ნაცვლავთომწვავო ინფექცია. შესაბამისად, ნაცვლავთომწვავო ინფექციისთვის დამახასიათებელია მაღალი ცხელება, ნაცვლავთა გახშირებული მოქმედება და ღებინება. Და განსაკუთრებით ადრეული ასაკის ბავშვებისთვის საშიშია, იმიტომ რომ არის მაღალი რისკი გაუცხოვლნების, ტემპერატურის მაღალი ცხელების გამო, დროული დახმარების შემთხვევაში, მიუხედავად ჩამოყალიბებული იმუნიტეტისა, ნაცვლავთა ინფექციების უმრავლესობა მაინც მიმდინარეობს მსუბუქად ან საშუალო სიმძიმით და უმრავლეს შემთხვევაში ისინი იმართებიან ამბულატორიულად სახლის პირობებში. Რეაგირება დაწყებული აქვს სურსათის ეროვნულ სააგენტოს. Იმპორტიორ კომპანიებს კონკრეტული პარტიების რეალიზაციიდან ნამოღება უკვე დაევალათ. Დადასტურდება თუ არა სალმონელა კინდერის საეჭო პარტიაში. Კითხვაზე პასუხი უახლოეს დღეებში არაგეგმიური ინსპექტირების დასრულებისთანავე გაირკვევა. Ჩვენ მყისიერად გავაკეთეთ რეაგირება და არაგეგმური ინსპექტირება ახლაც მიმდინარეობს, თუმცა ამავდროულად მომხარებელს ვაცნობთ იმ საეჭო პარტიების შესახებ, რომელიც ჩვენ გვაცნობა სტრაფი განგაშის სისტემამ. Თუ ასეთი პარტია ვინმე შეძენილი აქვს, ამ დასახელების პარტიაზეა საუბარი, სააგენტო მოუწოდებს, რომ თავი შეიკავოს გამოყენებისგან. Რაც შეეხება თვითონ ბიზნეს ოპერატორთან გამოვლენილ შედეგებს, ჩვენ ამასთან დაკავშირებით მოგვიანებით გავაკეთებთ განცხადებას. Დიდი ბრიტანეთი, საფრანგეთი, გერმანია, ბელგია, საშიში ნივთიერების 100-მდე შემთხვევა საქართველოს გარდა ევროპის კიდევ რამდენიმე ქვეყანაში, ძირითადად 10 წლამდე ბავშვებში დაფიქსირდა.